გვინაცვლოთ ჰიპერმარკეტების ქსელ გორგიაში, სადაც საახალწლო შეთავაზებები გრძელდება. თუ რა სახის აქცია და ფასდაკლება მოუმზადა ჰიპერმარკეტების ქსელმა ერთგულ მომხმარებელს, ამას რა თქმა უნდა ჩვენი ჟურნალისტი გვანცა ჩარგაზია მოგვიყვება. გვანცა, დილა მშვიდობის. გვანცა, გამოჩნდი. გვიერთდება. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, საქართველო. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მე ჰიპერმარკეტების ქსელ გორგიადან გიერთდებით, რომელიც მუდმივად ანებივრებს საკუთარ მომხმარებელს სხვადასხვა სახის აქციებით და ფასდაკლებებით და რა თქმა უნდა, არც წინა სახალწლო პერიოდი ჩაივლიდა ამ ყველაფრის გარეშე და გეტყვით, რომ სახალწლო შეთავაზებები გორგიაში უკვე მიმდინარეობს, რომელიც 31 დეკემბრის ჩათვლით გაგრძელდება. საინტერესოა, რომელ პროდუქციას ეხება ეს შეთავაზებები, ამას კი რა თქმა უნდა უფრო ვრცლად გვეტყვის ნინა ოქროპირიძე, გორგიას საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი. დილა მშვიდობისა ნინა. დილა მშვიდობისა საქართველო. მივესალმები წამყვანებს, ასევე რა თქმა უნდა, როგორც ახსენე, გორგია ხშირად თავაზობს ხოლმე თავის მომხმარებლებს ძალიან კარგ შეთავაზებებს და აქციებს. მოდი დავიწყოთ სახალწლო დეკორაციებით ნინა, იმიტომ რომ ახლა აქტიური პერიოდი არის და მრავალფეროვანი ასორტიმენტი არის წარმოდგენილი გორგიაში სახალწლო დეკორაციების და მოდი გვითხარი, რა სახის აქციები ვრცელდება ამ პროდუქციაზე? კი ბატონო, აი ესეთი მაკნატუნები გვაქვს წარმოდგენილი პირველ რიგში, აქ გავიარე და მინდოდა რომ მეჩვენებინა ჩვენი მაყურებლებისთვის და ყველანაირი აქსესუარი გვაქვს წარმოდგენილი აბსოლუტურად, რაც ახალ წელს უკავშირდება. მინდა აღვნიშნო, რომ წლის ბოლო ფასდაკლება დაიწყო გორგიაში, როგორც იცით, წლის განმავლობაში ძალიან ბევრი, ძალიან დიდი აქციები და ფასდაკლებები გვქონდა წარმოდგენილი და აი მივედით, კულმინაცია არის მეგობრებო, ფასდაკლებების კულმინაცია აბსოლუტურად ყველა სექციაში ვრცელდება, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებული შეთავაზებები დახვდება სწორედაც, რომ ახალი წლის პროდუქტებზე, ნაძვის ხეებზე, ნაძვის ხის სათამაშოებზე, ასევე მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ სხვადასხვა დეკორაციები, აი ესეთი მაკნატუნები, თოვლის ბაბუები, სხვადასხვა ირმები, დათოვლილი ნაძვის ხეები გვაქვს, ასევე ბუნებრივი ნაძვის ხეებიც გვაქვს, რა თქმა უნდა, გორგიას ბაღში წარმოდგენილი. მნიშვნელოვანი არის, რომ ყველანაირი განათება, რაც კი შეიძლება ჩვენს მომხმარებელს დასჭირდეს და იცით, რომ ძალიან დიდი მოთხოვნა არის განათებაზე და ამიტომაც მნიშვნელოვანი არის, რომ ვუთხრათ ჩვენს მაყურებლებს, რომ გორგიაში სწორედაც რომ შეძლებენ, რომ შეიძინონ განათებები ძალიან ბიუჯეტურად, რა თქმა უნდა, ასევე მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ ყველა სექციაში ვრცელდება ჩვენი საბოლოო ფასდაკლებები და ასევე მინდა დავამატო, რომ დღეიდან დაიწყო ახალი შეთავაზებები, ანუ დავამატეთ კიდევ ფასდაკლებები, იმიტომ რომ როგორც უკვე აღვნიშნე, კულმინაცია მიმდინარეობს, აი კულმინაციას უახლოვდება ჩვენი ფასდაკლებები. აქვე გკითხავ, რომ გარდა სახალწლო დეკორაციებისა, გვითხარი, რომელ ბრენდებზე მოქმედებს ეს შეთავაზება და რა თქმა უნდა, თუ არის აქ პრემიუმ პროდუქცია შესული. ცხადი არის, რომ პრემიუმ პროდუქციაც არის შესული, ყველა სექცია ვახსენე და მნიშვნელოვანია, რომ 70%-ამდე ფასდაკლებები, როგორც ნაძვის ხეებზე და ყველაფერზე, საახალწლო მიმართულებით ვრცელდება, ასევე ვრცელდება თითქმის ყველა სექციაში, ანუ ყველა სექციაში ვრცელდება, ზოგ სექციაში არის 70%, ზოგში 60%, დამეთანხმებით, რომ ძალიან დიდი ფასდაკლებები არის და მნიშვნელოვანია, რომ აი ესეთ პრემიუმ ბრენდებსაც ეხებათ ასეთი დიდი შეთავაზებები და აუცილებლად უნდა გამოიყენონ ჩვენმა მომხმარებლებმა ეს დრო და შეიძინონ საჩუქრებიც მათ შორის, იმიტომ რომ ძალიან დიდ თანხას დაზოგავენ ამას თუ გააკეთებენ გორგიაში და გორგიაში მე ვდებ პირობას, რომ ყველასათვის მოიძებნება, აბსოლუტურად ყველა ადამიანისთვის მოიძებნება მისთვის სასურველი საჩუქარი. მინდა ახალ ბრენდებზეც მინდა გკითხო ნინა, იმიტომ რომ ვიცი რომ ახალი ბრენდები დაემატა გორგიას და გვითხარი რა პროდუქციით არიან ისინი წარმოდგენილი. კი ბატონო, ჩვენ სამი ახალი ბრენდი გვაქვს, სიშეტეკი, ტაურუსი, რომელიც ეს ორივე ბრენდი არის ესპანური და ამერიკული პრემიუმ ბრენდი Black and Decker-ი. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ ესენი არის ტექნიკის ბრენდები, ძალიან მაგარი ბრენდები არის. აი მაგალითად ჭკვიანი უთო გვაქვს, რომელიც თვითონ ცნობს ქსოვილს და იმის მიხედვით აკეთებს რეგულაციას თუ როგორ უნდა გააუთოოს მოკლედ ადამიანმა. ანუ აი ჩემთვის არის ეს ძალიან კარგი, რადგანაც მე არ ვიცი როგორ უნდა დავარეგულირო და მოკლედ ძალიან კარგი არის. თან ძალიან მისაღებ ფასად, რა თქმა უნდა. ანუ ტაურუსიც მოკლედ არის ესპანური ბრენდი,. შეიძლება ის არის ესპანური ბრენდი, ხოლო რაც შეეხება Black and Decker-ს, ასევე ტექნიკით არის წარმოდგენილი, წვრილი ტექნიკით, ეს არის ამერიკული ბრენდი და ძალიან მაგარი აეროგრილებს გვთავაზობს და რა თქმა უნდა ძალიან კარგი შეთავაზებები ვრცელდება. ტექნიკაში დაახლოებით 70%-ამდე ფასდაკლებებია, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ გვაქვს ასევე IKEA-შიც ასეთი დიდი შეთავაზებები, ტექსტილშიც, ასევე საყოფაცხოვრებო მიმართულებით, ხელსაწყოები, განათება, ავეჯი, სამშენებლო, აბაზანა, ლამინატი, კარი, ყველაფერზე. მოკლედ ყველაფერი ის, რაც სჭირდება ადამიანს იმისთვის, ან უყიდოს თუნდაც საჩუქრები, როგორც საკუთარი თავისთვის, ასევე საყვარელ ადამიანებს. წლის ბოლო არის ნინა და მინდა გკითხო, რა სამომავლო გეგმები აქვს გორგიას, იმიტომ რომ მთელი წელი განსაკუთრებით დატვირთული იყო სხვადასხვა სიახლეებით და გითხარი რა სამომავლო გეგმები გაქვთ თქვენ? რას უნდა ელოდოს მომხმარებელი თქვენგან? წელს გარდა იმისა, რომ გვქონდა ძალიან დიდი კამპანიები, ფასდაკლების კამპანიები და მთლიანი საქართველო მოვიცავით, ასევე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ საერთაშორისოდ გავფართოვდით და სომხეთში გვაქვს უკვე ფილიალი. რა თქმა უნდა, შემდეგ წელსაც ვაპირებთ, რომ გავფართოვდეთ როგორც საქართველოში, ასევე საერთაშორისო მასშტაბით და მე მომხმარებლებს ვპირდები, რომ მთელი წლის განმავლობაში 2026 წელს კიდევ უფრო მეტ სიახლეს შევთავაზებთ, თუმცა ასევე მინდა მოვუწოდო, რომ საბოლოო შეთავაზებები გორგიაში, წლის საბოლოო შეთავაზებები გორგიაში უკვე სრულდება 31 დეკემბერს, ანუ 31 დეკემბრის ჩათვლით იქნება და ასევე მინდა ჩვენს მომხმარებლებს და წამყვანებს და ასევე ყველას მოვულოცო დამდეგი ახალი წელი. მადლობა ნინა, მეც გილოცავთ დამდეგ ახალ წელს და ვულოცავთ ჩვენს მაყურებელს. მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. მე კი ვეტყვი მაყურებელს, რომ გორგიას ერთ-ერთი ფილიალიდან გიერთებოდით და გეტყვით, რომ გორგიაში საახალწლო შეთავაზებები უკვე მიმდინარეობს, რომელიც 31 დეკემბრის ჩათვლით გაგრძელდება. მე დაგემშვიდობებით, გისურვებთ ბედნიერ შოპინგს და რა თქმა უნდა კარგ უქმეებს. დროებით. დიდი მადლობა გვანცა, ესეთი ინფორმაციული და ენერგიული ჩართვისთვის. კი ბატონო და.